მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გიბრუნდებით კვლავ PUBG-ში, PUBG-ში და ოთხი დღეა მეგობრებო, ვიდეო არ დამიჯია. ამისთვის ძალიან დიდი ბოდიში ყველას, მაგრამ ჩემი აქაუნთი მაგარი მოვხოდე სასწავი, ვინც შორტ ნახავდით და პოსტ უკვე გაიგებდით. მაგარი მოვხოდე ჩემი აქაუნთი. აი ეს სკინი დავითრიე, ათიუსად პანდაც გავისროლე და ასე რომ ვთქვათ, მაგარი მოვხოდე რა. აქ აი ეს UMP-ც დავაყენე და გავხსენი. და ვისაც საშუალება გაქვთ მეგობრებო, თუ შეგიძლიათ რომ ცოტა ერთი პოპულარიტეტი გამომიგზავნოთ რა. მაგრამ მეგობრებო, სანამ ახლა ჩელენჯ გეტყოდით და ვიდეოზე გადავიდოდეთ, ვიდეოზე სანამ გადავიდოდეთ, კვლავ მიმდინარეობს 120 FPS-ის დაყენება, 20 ლაიქზე, ანუ 50 გამომწერზე ერთ კვირაში თუ ავალ, 120 FPS-ი დაიდება რა. თუ არა და ძმაო, სხვა არ ვიცი. ვინც იცით 120 FPS-ის დაყენება, კომენტარებში არ დაწეროთ, რომ შემდეგ დავაყენებიო ამ სასწავლსაც. ცოტა მეც მინდა რომ ფოლო მოვიხოდო ამ აქაუნტზე რა, ასე თუ ისე. სასწავი. და მოდი ახლა გადავიდეთ ჩელენჯზე რა. ჩელენჯი ასეთია, ალბათ სათაურიდან უკვე მიხდებოდით, დროპის იარაღებით უნდა მოვიგოთ რა. კაი, ახლა მოდი დავიწყოთ, რომ გავსტარტოთ ერანჯელი. ასევე მეგობრებო, მე ვქაჩავ რანკს და დაიმონდ 3-ზე ვარ. დაიმონდ 2-მდე ძალიან ცოტა მიკლია და თან არ მაწყობს ახლა მინუსი. და ვეცდები რომ კარგი დროპის იარაღები ამომივიდეს. კაი, ახლა კი ჩავაჯექით რა ვიდეოს. მეგობრებო, აგერ ახლა სქულში ვქვენი, მოვედი მანქნით და ვიღაც ტიპი გამეჩიტა რა, კაცი. ახლა სად წავიდა არ ვიცი, სანამ ვიდეო ჩავთე წავიდა. გადანვა შეიძლება. აკრძალული არ გვაქვს გადანვა, მაგრამ სად არის ეგ მაინტერესებს. კაი, მგონი იმან უკვე წავიდა. და ჯობია რომ მე ახლა გავაგრძელო ისევ. აი, ეგ ერთი მთვრნავი მიდის, მეგობრებო, დავინახე და იმედია ჩამოაგდებს. უნდა გავყვე ბოლომდე, მაგრამ ამაში არა, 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 არა. ვაიმე ნაფეხურებიც იყო. ამით დამელეოდა, გაყოლას აზრი არ ქონდა. აგერ მოდი ჯობია ცხენი ავიღოთ. მეგობრებო, ის ხელი არ გამიმართლა, ახლა თავიდან დავიწყე, იქ მომიარდა რაღაცა მომკლეს და აი UNC დავეშვი. იმედია ჩემიანები გაიტანებენ და დროპის იარაღები ხო მოდის რა ამ ყუთში რო უხსნით. იმედია ეგ ამომიღო. და გავიტან ივენთ done it. აგ ახლა ცოტა ხო ვიქნები. ერთი წუთი, ორი წუთი ვიდეო დაპაუზებული მექნება, რომ დაველოდო რა, არ გავწელავ ვიდეოს. აი ასე ვიკენკერებ. კაი, ეგ მშვიდობებით ახლა ცოტა ხნით. მეგობრებო, კიდევ აქ ვკემპერობ და მგონი ტრაპატრუპა ვარ. მაგრამ ტრაპატრუპა იმენ რომ მაგარ საკემპერო ადგილებს ჩითავს იმენა. ვინც იცით ტრაპატრუპა? მეგობრებო, თქვენ არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა რა და რო არ გამოტოვოთ ჩემი არც ერთი ვიდეო, უნდა გააქტიუროთ ზარის ღილაკი რა. რვა კაცი დარჩა, ორი ჩემიანია რა, უკვე შვიდი. ჩვენ სამი რომ გამოვაკლოთ, ოთხი კაცი დარჩა და ერთი წუთია აქ მეგობრებო, რაც ძალიან კარგია. წინაზე არ მომაფიქრდა ეს იდეა და ახლა მომაფიქრდა. ასე გაშლილი დღეს არ ვიყოთ, შეიძლება ნებისმიერ დროს დაგვესხას ადამიანმა ან შემომრაშოს. კაი, ცოტა ხნით დაგემშვიდობებით. აი მეგობრებო, თქვენ თუ ეცდებით ასეთ ჩელენჯის გადაღებას ეცდებით, აუცილებლად ეს მოიფიქრეთ რა.. ჩემიანი არ მომისწრობს. აბა რა, ორივე იარაღი ჩემია მეგობრებო. I-90-იც და ესეც ძალიან კარგია მეგობრებო. ძალიან კარგია. გადავლუთე მთლიანი ეს ყველაფერი. აი ეს გადავაგდოთ. ოთხი ისიც გადავაგდოთ და ახლა როგორღაც გავიპაროთ რა. ეს ეთლის. აკრძალული არ იყო. სამიანებშიც ვართ, მეგობრებო. კაი, ახლა აქ რამე ლუთი აღარ გვინდა. უბრალოდ ამის ტყვიები იყო. ხო? გადავტენოთ აქზე. ქვემოთ ჩავალ ივენთიდან და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, აგერ პატარა ივენთზე ჩავდივარ და შორიდან ხალხი დავინახე. ხალხი არიან. ერთი მოვკალი. მგონი ამ ხალხი ტრაპატრუპას ის მომიწევს. ტრაპატრუპას რომ მივბაცო. კაი, ორი კაცია. ნაკვალებია ჩემთან. აბა სადაა? მოკლე ჩემიანმა. და ერთი კაცი დარჩა. აი მეგობრებო, ვისაც დროპის იარაღებით გინდა მისია შეასრულოთ, აი ასე გააკეთებთ. ვაიმე, ვაიმე, ეს გადამიგდო ხომ არა და. ო, ამის ბლომა ტყვიებიც გვაქვს მეგობრებო, რაც ძალიან კარგია. აბა ასე გადავიყვანოთ. ოპა, რედ დოტიც გაიჭიდა. მეგობრებო, სამწუხაროდ 15 წუთის შემდეგ არ შემიძლია ვიდეოს დადება, მინიმუმ 16 წუთიანი და ცოტა ხანი დაპაუზება მომიწევს რა, ხალხი როდესაც მეყოლება ჩავთავ ვიდეოს. ოპა, ოპა, კაცი მყავს. რამდენს ილუთებოდა? აუ, არ მოილა. მოდი დავმუშტეთ. ისეთი არაფერი არ აქვს და ახლა მე მეგობრებო, ის აქ ამის ასაგები უნდა გავხსნა, რომ გასაღები ვიპოვო რა. ხო და თუ ვიპოვე გასაღები, წავალ და იმედია იქ AVM ან რომელიმე დროპის იარაღს ამომიგდებს. როცა ვნახავ დაგიბრუნდებით. რაღაცა. შევედით მეგობრებო, ჩემიანიც შემომყვა. ეს კაესი ამოვაგდეთ და 6 6. ამის მეორეჯერ ამოგდება შემიძლია, მაგრამ აღარ ამოვაგდებ და პულიმეტი ამ ხალხი 6 6 სად? კაი, ახლა ცოტა არა, ორი კაცია მეგობრებო. ორი კაცი. აი, კაცი მყავს. აი, ერთი დავნოკე. ვაიმე, 6 6, ცუდია რა, ცუდი. 90 ტყვიებს ახლა უბრალოდ ამაში არ ვხარჯავ რა. უფრო მაგარი მეტელება მეგობრებო. რომ მაგარ მომენტი ვთავსვამ მხოლოდ რა. მეგობრებო, აი აგერ დროპი ვნახე. იმედია გალუთული არ არის, აბა რა. აუ, გთხოვ ავემი ამ. აუ, ჩემი. მოდი ამაში გადავთვლი. აუ, გული გამისკდატო. აი, მოდი რა ვქნათ, იცი? 90 გადავაგდოთ და აი ეს. რაღაც პონტში მირჩევნია, იმიტომ რომ პი90 აქვს ცოტა ტყვია რა. და გავიმე მირჩევნია. ვაიმე, ვაიმე. რამდენი 47 კაცი დარჩა. ერთი რობლოქსში გადავიდეთ რა ხალხი ხო რა, პი90. მეგობრებო, აქეთ მოვედი და სრულა რა, კაროჩე. ეს სად ისრიან აბა? ვაიმე, სახლში შევიდე, ჯობია. აა, სად ხართ? მოვედი და მოკლეს. აუ, ჩემიანმა მომიკლა რა. მეგობრებო, ჩვენ ვართ 35 გამომწერზე ვართ უკვე და ძალიან კარგია. მალე განვითარდებით. თქვენ არ დაგავიწყდეთ ვიდეოს ლაიქება და არხის გამოწერა რა. ამის მერე ვეცდები, რომ ვიდეოები თავის დროზე დავდო და მალე რა აღარ გალოდინებთ. და პოსტიც დავდე ჩემთან ერთი-ერთზე თამაში, ვისაც გინდათ შეგიძლიათ მომწეროთ. იმ პოსტზე კომენტარი დაწეროთ. როზოქსში გადავიდეთ. მეგობრებო, ასევე ვინც ახლა მე ამით გავირიგებ, ვინ უყურებთ ვიდეოს ბოლომდე რა. თქვენ გინდათ თუ არა? რომ სტრიმები იყოს ჩემ არხზე. თუ დამიწერთ კი, აუცილებლად გავსტრიმავ სტრიმებს. მეგობრებო, ხალხი გიკვეჩითენ. აუ, რავი, დებილე დაინახეთ? და ჩემიანი რა შობა კიდე. მე სანამ ვიდეო ჩავთე, მეგობრებო, მომკლეს რა. დავნოკე, გავიცოცხლე თავი და დავინახე. აბა რა ბიჭო, აბა რა. გავიტანეთ. ამურუ გვქონდა. მოდი ერთ ამურუს ავიღებ. მაინც დროპის იარაღია რა. ეს გადავაგდოთ. და მეორე ფლარი ქონდა დაჟე? უეჭველი ნასველი. ნახოთ აბა. ხო, ნასველი, მაგრამ მაინც მქონდეს. ეს გალექილია ვა. დღეს რაღაცა მაგარი ბედი მაქვს. ძალიან ცუდად დავინოკე, სანამ ვიდეო დაპაუზებული მქონდა და ჩავთე, მაგ დროს დავინოკე რა. არა და ისე გავიტანეთ მეგობრებო, უკვე ამურუ 8x-იც მაქვს, გროზა და დღეს მაგარი მიმართლებს რა, ასე რომ ვთქვათ. ფუ, აქ P90 და რა თოფები არაა, ჩემი კაი. 38 კაცი დარჩა, 5 კილი მაქვს. 2 წუთი დამრჩა თუ 3 წუთი საშუალება გადაღება და მაგიტო ახლა ვაპაუზებ რა. მეგობრებო, აგერ მოვედი და რა ხდება? კაი, ერთი დავნოკე და მეორე მინდა რომ ამურუით დავნოკო. წავა ჯერ ის და ხე იმენა ტიპს. დაღრდი მოხდა დაინახეთ. იქით კიდე სროლებია, წავალ და ვიდეოს ჩავრთავ რა. მეგობრებო, კიდევ ერთი ამური. ხეს მოხდა. რამდენი ხართ? აუ, ბოტები რატომ ეჩეჩებენ? კაი, ეს ამურუით არ უნდა მოკლო. ავარტი. ბოტეები დამელია რა ჯანდაბა ბიჭო. არ და რა მაგრა ისვენი. ვეფაითი ამათ. კაი, ბევრი სროლებია, ცოტას დავაპაუზებ, ავიხილავი და დაგიბრუნდები. მეგობრებო, აქედან დავინახე და კაროჩე ახლა ტრიოს ვრაშავ რა. კაი. ამურო გავარტი ერთს. აუ, კაროჩე რა. ამან უნდა გამდანოს ბიჭო ვითომ? აი, არა უშავს მეგობრებო, მგონი დღეისათვის ძალიან კარგი ვიდეო გამოვიდა. ბოლოში დებილურად დავრაშე, იმაზე ამორუ არ მეფიქრა. დიდი ალბათობითაც ამ ხელს მოვიგებდი. მაგრამ ეს არაფერი არ არის, ამურუ ხო მაინც გავარტყი, გროზავით -2 ავაკეთე და ბოლოს კი ბოტმა მომკლა ლოუზე. დღეისათვის სულ ეს იყო, თქვენ თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ და მე კი შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში.